ساكاشولي سوسيال اكسلشي موريكزاريل ساكوغنبز دا غاموسالازي ساوبروبس راريسا غاموسالي بيرول ريكشي قولا سيرتوبا ويسيت شسازلبلي اوغون ديرتوبا ارنيشنوس مراوغزيس ديسكريدبولي خالخيس موزيدواز دا مراديولي ديپوتاتيبس خيلاخلا شروميتي موצقوبيس مومزادباس ايوانيشوليس مير الكترونولي ارچونيبس چاتاريبس ارداشوباس ارامت خول ديفروكابشيريس ان ساندو كوغناتا كواليسييس مير امپاكتيس غاتاويسيباس روم غارداتيخا اوندا موختيس رات شيزليبا استرافا دا ارچونيبشي غامارجوبا اوندا غاويفورمات اوكوي ارچونيبامده روغور ساروندا داكساكسوت اوپوزيسيس مولابار თავები მე უკვე აქვარდა ვაპირებ აქტიურად ჩავერთო ყველა ღირსეული ადამიანის გაერთიანებაში. მე თვითონაც საკუთარ საკადრო შეცდომებზე ძალიან ბევრი რამ ვისწავლე პატიმრობაში. კარგად დავინახე თუ ვინ ვინ არის და ვაპირებ არამხოლოდ საკუთარი, არამედ მთელი ქვეყნის პატიმრობიდან გათავისუფლებას, წერს სააკაშვილი. აღნიშნული წერილი ჟურნალისტებს დღეს სოფო ჯაფარიძემ გააცნო. რა არის აქ გამოსავალი? პირველ რიგში ყველას ერთობა. ვისიც შესაძლებელია ერთობა არნიშნავს მრავალგზის დისკრედიტირებული ხალხის მოზიდვას და მარადიული დეპუტატების ხელახლა შრომითი მოწყობის მომზადებას. ივანიშვილის მიერ ელექტრონული არჩევნების ჩატარების არ დაშვებას, არამედ მხოლოდ ევროკავშირის ან სანდო ქვეყანათა კოალიციის მიერ. ი ფაქტის გათავისებას, რომ გარდატეხა უნდა მოხდეს, რაც შეიძლება სწრაფა და არჩევნებში გამარჯვება უნდა გავიფორმოთ. უკვე არჩევნებამდე უარის თქმა ილუზიაზე, რომ მოხდება რაღაც მოვლენა, მაგალითად ევროკავშირის კანდიდატის სტატუსზე უარის თქმა და ჩვენთვის უცნობი ახალგაზრდობა მურით ჯერზე გამოვა და ოპოზიციაც მოაჯდება ამ ახალ ტალანტს. ვიციურ ახალგაზრდულ პროტესტზე გათვლა არაფერს იძლევა. ამაზე ყოველდღიური მუშაობაა საჭირო და უფროსი თაობებიც უნდა ჩაერთონ მას. ამიტომ როგორც არ უნდა დაგსაქსოთ ოპოზიციის მოლაპარაკე თავები, მე უკვე აქ ვარ და ვაპირებ აქტიურად ჩავერთო ყველა ღირსეული ადამიანის გაერთიანებაში, მათ შორის მასიურად ახალი ხალხის მოყვანაში. მე თვითონაც საკუთარ საკადრო შეცდომებზე ძალიან ბევრი რამ ვისწავლე. პატიმრობაში კარგად დავინახე თუ ვინ ვინ არის და ვაპირებ არა მხოლოდ საკუთარი, არამედ მთელი ქვეყნის პატიმრობიდან განთავისუფლება. მიხეილ სააკაშვილი არის ამ ქვეყნის სირცხვილი, არც მეტი, არც ნაკლები. მე დარწმუნებული ვარ, რომ ნუ ახლა გასაგები არის, ახლა მათი ეს ვიღაცების ფერისვალება და უგულავარო ვიღაცების ჩანასულებს და როგორი ასე ვთქვათ გამეტებით ტალახს ესროდნენ და რეებს იზახდნენ ერთმანეთს, ეს ხო კარგად გვახსოვს. არსა და არავის არ წაუღია ის, რომ უგულავას შეფასებით ეს ადამიანი იყო ჯართი. როდესაც რამოდენიმე წლის უკან, მაგალითად 2017 წელს, უგულავასთვის ჯართი, ქართველი ხალხისთვის დღეს 2023 წელს როგორ უნდა იყოს რაღაც, არ ვიცი, მომავლის მომტანი, იმედის მომცელი, სხვა ქვეყნის მოქალაქე. რამოდენიმე თვის უკან ქართულადაც კი არის სურვა საკუთარ ხალხთან საუბარი და მოითხოვა თარჯიმანი და მან თქვა, რომ ის მას არაფერი არ აკავშირებს საქართველოსთან, ქართული ენა დაავიწყდა საერთოდ და ყველაფერი ქართული აქვს დაუწყებული. ეს არის უკიდურესად დიდი სირცხვილი. მას უბრალოდ თამოყარეობის ნატამალი არ აქვს. როდესაც ადამიანს ელემენტარული პირად თამოყარეობაც არ გააჩნია, რა პოლიტიკა უნდა შესთავაზოს, რა ნათელი მომავალი უნდა შესთავაზოს.